საბახუსევის სინდრომის პროფილაქტიკის წესები. ალკოჰოლს შარდმდენი ეფექტი აქვს. ამიტომ აუცილებელია ორგანიზმის შევსება წყლით. ალკოჰოლური სასმელების მიღებამდე. უშუალოდ სმის პროცესში და უკვე ნაბახუსებს. ალკოჰოლი ორგანიზმის მჟავე რეაქციას განაპირობებს. ამიტომ დასატუტიანებლად გამოიყენეთ. გაზგასული მინერალური წყალი და ქლოროფილის შემცველი მწვანე პროდუქტები. ალკოჰოლური სასმელების მიღების შემდეგ საჭიროა სხვადასხვა ტოქსინებისგან, მათ შორის ეთანოლისგან ორგანიზმის გათავისუფლება. ამაში გვეხმარება ნაწლავის მიკროფლორა. საუკეთესო არჩევანია პრობიოტიკები, მეგობარი ბაქტერიებით მდიდარი საკვები, მაგალითად მაწონი. ალკოჰოლური სასმელების მოხმარება გულისხმობს დიდი რაოდენობით კალიუმის დაკარგვას. ეს მინერალი გულის კუნთის მუშაობისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. აუცილებელია დეფიციტის შევსება, მაგალითად მწვანე ბოსტნეულით და მწვანილით. კალიუმის საუკეთესო წყაროა გამომშრალი ხილი, ანუ ჩირი, რომელიც უფრო მაღალკალორიულია, ვიდრე ნატურალური პროდუქტი. ნაკლებ ვიტამინებს შეიცავს, მაგრამ ძალიან მდიდარია მინერალებით. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, პირადი ექიმის რჩევით.